151-ია დარეგისტრირებული. აქედან 30 40 ისე ჩაიგიდება როგორც არა. სულ რომ მოვიკლავ თავი და ყოველ დღე რო ეს გიკეთებ. გამორიცხულია რა. ის მაინც არაა ჩამბარეში. შენ მოიკავე თუ გინდა თავს. არ კი არა. მაგერტე მე ბოლოს თუ გინდა მომაკითხებ და გაჩვენებ. 30-დან 40-მდე ჩაჭრილია. მერე ამ საგანში ჩაჭრას პროგრამისტებს არაფერს არ უნდა უწყვიტავდეს მე. არ უწყვეტ, მე სად უწყვეტ? რა მე ბატონო ბეჟან ძირითადი საგანია და ამის გარეშე არა, ამის გარეშე არჩევა და რაღაცას ვერ იმას იძამ, რა ქვია და თქვენ რა პროგრამისტი ართ რო გამოდიხართ, პროგრამისტი გეწოდება? არ შეცდეთ, მასე არ არის. პროგრამისტი და ხელობა ＧＢＩ-ში წადი, იქ ასწავლიან კარგად. ხელობა. ხელობა ხელობა რა, ხელობას ვეძახი იმას, რომ კაცი ერთ მიმართულებითაა განვითარებული და სხვა არაფერი არ არის. ამას რაც უნდა დამთავრება, ზოგიერთმა C#-ზე არ გადიცი საკმაოა, შენ აქ ვერ ისწავლი იმ C-ს იმ დონეზე გამორიცხულია, უკვე მეთერთმეტე კლასში იცის უკვე იმ დონეზე. რატომ მე დამთავრება? სწავლა და სამსახურს ყოველთვის იშოვე. ანუ ამას ვმოურებთ ერთმანეთს, თქვენ ამთავრებთ უნივერსიტეტს. უნივერსიტეტს ამთავრებთ, ანუ აკადემიურ განათლებას ღებულობთ. მაშინ არ უნდა გქონდეს პრეტენზია ამაზე და წავალ სხვა რაღაცა ჩააბარებ. როცა ნარაგი მეტია მოთხოვნელს, მაშინ ვამატებთ? მომთხოვნელს, სვეტს ვამატებთ. აი, როცა მოთხოვნა სვეტს როდის ვამატებთ? როცა მარაგია მეტი მოთხოვნებზე. და როცა პერიქია, მაშინ როცა პერიქითაა სტრიქონის დამატება დაგვირდება, მაგრამ ასეთი არ იქნება. არ გავაკეთო ეგეთი, აი. არა, ეს მაგასთან რაც ერთი მაგას. ანუ რო გამოვაკლო რამეს მქონდა რომ გამოვეტოთ ხელობრივად. ანუ ეგეთი არ შეგვიძლია? ახლა ის უფრო ბუნებრივია რომ მოთხოვნა ნაკლებია მარაგზე და რა უნდა სვეტის დამატებით კეთდება. აქ რაც გინდათ იმას მივადგეთ, ახლა რაზე დავჯერეთ ეს მაგალითი. დასაშვებ ამონარს ვეძებთ ჯერ. ჩრდილო-დასავლეთის კუთხის მეთოდით აგებთ დასაშვებ ამონარს. ააგოს. ეს ჩრდილო-დასავლეთი. აი ეს არის დასაშვები ამონახსნი. ეხლა ანუ ეს რა არის უები? ზედის დათვა არ გინდა? დიახ, ზედს არ გაქვს. ეხანი ზ. ზეტი უდრის 100 ჯერ 5-ს πλην 2 ჯერ 10 πλην 7 5 πλην 8 ჯერ ეხლა ანუ დავწერთ, რომ U1 პლუს V1 უდრის 10-ს. გამოცდაზე არ შეგეშალოთ და არ დაწეროთ 5. ძალიან ბევრს ეს ეშლება. 10-ის მადლი. ანუ x. და არა ხე. ანუ განვიკლავთ მხოლოდ იმ უჯრებს, სადაც გვიწერია ეს მნიშვნელობები, ანუ ტირისგან განსხვავებული მნიშვნელობები. ანუ საბაზისო უჯრები. იმასაც განვიკლავთ, სადაც ნული გვიწერია. ხო. ეხლა ვირჩევთ, ანუ U რომელიც ყველაზე მეტად მეორდება, U2 ავირჩიოთ და დავწეროთ, რომ ეს აუცილებელი კი არაა ახლა ბევრს, ზოგმა შეიძლება სხვა აიღოს ნოლი და თუ უნდა ნოლი თუ არ უნდა აიღოს ხუთი. არავითარი მნიშვნელობა მაგას არ აქვს. მაგრამ როდესაც უვლის საშუალებით გვაქვს, ანუ ვითვლით V2-ს, ვთქვათ V3-ს და ვერ გამოვითვალეთ V1 და არც U1 არ გვაქვს, მაშინ U1-საც ნულს გავხდით. გამორიცხულია ეგ. ეგ არის გამორიცხული. რატომ? ყველგან ეს დაუჭირდა. ჩრდილო-დასავლეთის კუთხის მეთოდი და საერთოდ ამ ტიპის მეთოდები არ შვება. აუცილებლად მოდევნი შენ ორს ისეთს, რომელიც ან ერთ წვეთში იქნება, ან ერთ სეკუნდში. ისე იზოლირებულად ის არ დარჩება. ანუ შევსებიდან გამომდინარე დააკვირდი ასე რომ მოდიხარ საფეხურებაზე. არ არსებობს, აბა დამისახელე რამე, თუ ასეთი რამ არ არის. აუცილებლად მეზობელი ეყოლება ან სვეტში, ან სტრიქონში და გადახვალ. ანუ ეს პრობლემა არ შეგექმნება მანდ. ერთ რო აიდებ რაღაც კონკრეტულს, მერე ჯაჭვურად გადაედმება ყველა და გახვალ ბოლოში. აი ამ შემთხვევაში U1 რო აგვეღო, V2-ით გავიგებთ. U1 რო აგვეღო, V2-ს იგებდი, V2-დან U2-ს იგებდი და U2-დან ყველა გავიგებ. რა თქმა უნდა. U2 გამოვხატეთ ნული, U1. მოიცა U1-ს რამდენჯერ V2-ია 7 და მერე 7, V3, V3 V2-ია მოიცა, მოიცა. U2 თუ ნოლია, მესამე განტოლებას შეხედე. ახლა მეოთხე განტოლებას შეხედე, V3, V3 მესამე იქნება 9 და V4. ახლა U1 იქნება, U1 იქნება 5. 3. U1 ცუდად წერს, ზევით დაწერ. რადგან V2 არის 7, U1 იქნება მინუსი. U3 იქნება U3 არ გაქვს, კი გაქვს, მაგრამ სად მიწერია U3 V4, ჯერ V4 აგე 20-ია. და U3 იქნება მინუსი ორი. და V1. V1 იქნება მინუს ხუთი, ანუ ეხლა უნდა გამოვითვალოთ მას და უნდა მოვძებნოთ ესეთი დადებითი. და როცა დადებითი აღარ გვექნება, მაშინ ჩვენი ორმოცი აქტივალური. არა, მაგას. ანუ მას იქერაც მხოლოდ იმათ, რომლებსაც პირველები ვწერთ. ერთი სამი. და დადებითი არ უნდა იყოს, ხო? ხო. მინუს C I ეს C I-ს რო. ანუ ეს ნაკლები. კი. C ერთი ოცი. ამაში ტერაცია დასრულება სად ტერაცია დასრულება სად იქნება? ანუ ეხლა ვკითხოთ. ხო, მაგრამ ახლა ერთი წუთით მომისმინეთ. რა თქმა უნდა, ერთი ოთხ რაში ამოცანა და ბევრი შეიძლება ამის გაჩენა, მაგრამ თქვენ რო ამბობთ იქ რთული ციკლიო რო გამოვიდესო, აქ მე ვამბობ რომ რთული არ გამოვა და კარგი მალევე მართვი და აი ქვედა უნჯრაში, აბა ეს შენ შეამოწმე 3 1. 3 1. შენ 3 1 შეამოწმე. დიახ, ასეც დადებითი. ეს იქნება ცხრა. მაგრამ ასაც არ იქნება არა, არა, კი, კი. აბა, აი C3 1-ში გვინდა გავაჩინოთ ამ მონახსნი. გადახაზეთ ცხრილი. ნოლის ნოლი რომ ყოფილიყო რამე პრობლემა მგონა? C ხუთიანი? ხო. არა, ნოლიც კარგია. ან მეტი ან ტოლი მოვუმარეთ. მეტი ან ტოლი. ნაკლები ან ტოლია კარგი, ოპტიმალურია. ნაკლები ან ტალი ეს ოპტიმალურია. იგი მრავალი ოპტიმალური ქონია. პლუსი დაწერეთ. ანუ 3 1-ში წერთ პლუსი. მაშინ ცალ სახად 3 4-ში ა თუ გინდათ ზევით კი ბატონო, მაგ ცალ სახად პლუსი. ბოდიში მინუსი. და ასევე ცალ სახად მეორე უჯრაში პლუსი. ასევე ცალ სახად 2 2-ში 2 2-ში მინუსი და ბოლოში პლუსი, მეორე სტრიქონში ბოლოში. მეორე სტრიქონში აი აქ პლუსი და ზევით მინუსი. აი ეს არის რთული ციკლი, შედარებით რთული კონსტრუქცია. გაუკეთე ისრები, გაყერი ისრები. აქედან არ გაგიწია, ქვედადან დაისრე შენ. აქედან წავედით. თუ ქვედადან, ქვევით ჩამოიყვანე კიდე. მაგ უჯრიდან დაიწყე, ამ უჯრიდან დაიწყე. ასე წყვეტილ ისრებზე არ გეზარება, აი ერთი ისარი გააკეთე, მიიყვანე იქ. ასე, ასე. აი. ქვევით თუ შევაყვანე. ბოლოში უნდა დაბრუნდე. და დააბრუნე თავის ადგილას. ციკლი უნდა აი ეს არის ციკლი, ის არის გაუკეთე, იქაც ისრები გაუკეთე, რა მიმართულებით დავდივარ. აი ეგ არის თქვენ რომ ამბობდით ის რთულია. სამი პლუსია და სამი მინუსი. აი ეს ბოლო უჯრაში რატო გადავიდეთ? ანუ იმიტომ მოხდა ეს, რომ სხვაგან ერთად ვერ მივდიოდით და იმით. აბა სად წავსულიყავით, მიხარი? ეს არ ვერ წახვიდათ. ანუ იქ ტირები სადაც იყო, იქ პლუსს ვერანაირად ვერ დავ. ერთი ტირის ადგილას დაიწერა პლუსი, სხვა ბოშა არ შეიძლება, ერთი ცვლადი უკვე გაჩნდა სამი ერთ უჯრაში, სხვას ვერ გააჩენ. ის პლუსები წამატებაა, ახალის გაჩენა კი არ არის. რაც იყო იმას წაემატება რაღაც. ახლა ეს რაღაც უნდა გავიზარდოთ. ეხლა სამი მინუსი რატომ გვაქვს მინიმალური? დიახ, მინუსიან უჯრებში მინიმალურ ელემენტს ვარჩევთ. ხო. და შვიდი რატომ მოხდა? აა შვიდი კი არა, ხუთებს ეძებ, შვიდი არაფერ შუაში არაა. ანუ ხუთი. ხუთი, აი ნახე ორი ხუთიანია. და იქნება ხუთი ერთი. და ხუთი ერთეულით უნდა მოხდეს ციკლის გადათვლა. და ხუთის ნაცვლად ნული დაიწერება სადაც. ერთი ხუთიანის ადგილას დაიწერება ნული და მეორე ხუთიანის ადგილას ტირები. გადააკეთე. მანდ არა. აი მაგ. იქ ემატება. მოიცა მაგიდან ნუ იწებ შუადან ნუ იწებ, თორე აგერევა. მაგ დაიწერა ხუთი. დავამეტოთ ხუთი. ხუთი. ის ხუთი ამოვარდა ზედა და დაწერე ტირე. მაგრამ შეგვიძლია ნული. აქ 15, კი შეგიძლია. 15. აი აქ წევ ნულს. იქ წერ ათს და აქ წერ ხუთს. ეს არის ახალი ანომალია. მორჩა. და იგივეს ვაკეთებთ ახლა აქ. დიახ. ამისი ზედი ალბათ მაგაზე ნაკლები იქნება. პირდაპირ რო ჩაგეწერა არ იქნება. რა როგორ? აი ხუთიანი რო ჩაგეწერა მე სად? უჯრ.